გაჩერებდა გერმანია რას იცავს? მე იცი. არა ბიჭო. კაი, გამარჯობა თქვენი პატივცემულო ტელე, რადიო, აუდიო, ვიდეო მაყურებელო. და უფრო. ქერო ტელევიზორის ყურება გიყვართ და განსაკუთრებით იმათ მეგესალმებით, ვინც არ იძახით, ე ბიჭო, დაამთავრეთ მადასაწვავი მიმოხილვა, გერმანია ეკვადორის თამაში იწყება მალევო. ძალიან ცინიკური ხარ რა, აი ძალიან ცინიკური ხარ შენა, რო გიყურებ და რის თქმა გინდა რომ ეხლა გერმანია ვერ მოუგებს ეკვადორს, ა? აი რა მაგეკადრება, ჩემო ძმებო, მაგას რა მაფიქრებინა? ბრაზილია შოტლანდიის მერე კი ვარ წყნარად. რას გინდათ? ის გიქნიათ, მაგი არ ვიდარდო და ვიდე. კარგი ძმაო, კარგი, ეგრე იყოს. გედევეყრებით სადმე, გაიგე გერმანელები და ბრაზილიელები და მე მერე ვნახოთ. აი მე მერე ვნახოთ. მანამდე კიდე მინდა ჩემო შიტოვით გითხრა რომ დღევანდელი რეგიონალური მიმოხილვის ჩემო ხალხო სპორტული რუბრიკის სპონსორია ოქრო ლევანაი ბიჭი. აა, საშუალება ეხლა მამამისსა და სპონსორობს ხალხო, რა აპა რა ვარ, ასლანს დღეში ეგ ფულს არ ეძახის და ჩვენ კიდე ამხელა მედია კორპორაციას ვაგუგუნებთ მაგ. მაშ ასე მეგობრებო, ეთერშია გადაცემა საფეხბურთო ორღობე. ეგრე. ჩვენთან პირველები გაიგებთ, ვინ ვის მოუგო, ვინ გაიტანა, ვინ ააცილა, ნაირას გოგო ვინ მოაცილა. უშინ სახლამდე ნუგზარიას ბიჭი ცოლსათო დაშორდა და აშუშუ. ხო, სკანდალურად დაესრულა საფრანგეთი ერაყი დაპირპირება. თვითონ თამაში მშვიდი იყო, ხალხო, მშვიდი, უბრალოდა. აი უმვახოსთან უყურებდით მთელი სოფელი, გაიგე და გრძელი სკამი ჩატყდა. ხო და ქალი ან კაცი რათა ევებრანდეთ ერთმანეთში. მერე ვიღაცამ თქვა შუქი აათეთო. მორატი ხმები ამბობენ ელდარ გოგოს სტუმართან აკურეს და ტრუსიკიც კი გამოუჭდა. ეტყობა რომ აი ეგრე რომ გადავარდა. იღბალი უნდა ყველაფერ ჩვენ ვიჯექით. ხო, უკანა რიგში ვინც წინ იყო იმან ეტყობა ხო როგორ აყირავდა. მაგის მერე ხალხი არ დედა, დედა, ეგ არც გამიგე სიცხვილო და თავის მოჭრა. ახლა იძახი. ურუგვაი კაბო-ვერდეს თამაშის დასრულების შემდეგ ფეხბურთელებმა მაისურები გაცვალეს. ამიტომ შემდეგ თამაშზე კაბო-ვერდე ურუგვაის მაისურებით გამოვა. ერთი წყვილი ქონიათ შეგერილი ამ საწყლებს და რა ქნან. საროჩქებით ხო არ ითამაშენ და გამოტინტილდებიან. არა, მინდორის. ბარემ გკითხა, ჩვენი პროგრამის დირექტორი როა ზაურა? ნო. ხო. ეგა ვისი გულშემატკივარია თუ იცი მსოფლიოზე? არ ამბობს, არ ამბობს და. აა მე მგონი არგენტინის. რათა რაო? რაო რა, მესი მოიწონს და იმიტომ აი დედა. არა, ძამი არა, გეტყვი აგერი ერთი კაი თეთრი მაიკა ქონია მაგ გაჭირვებულს და მისვლს ლილაში გოურეცხავს. რას იძახ? ლილაში როა და აჭრელი. ხო და ბარემ იმნაირი ფერზე არისო არგენტინისკენ ვიქნებიო. ასე ვუთქვი. ეგ იქით იყო ჩემო ჩიტოვიჩ და მე მესი რეებს აშვებ. აბა რეებს აშვება ბიჭო, რეებს აჰა ძმაო. კიდე იტყვი მარადონაო, ნომერ პირველი ფეხბურთელია მსოფლიოშიო. აღიარე რა მესი ბიჭო, აღიარე. რაღა უნდა ქნა იქ კაცმა კაცო. როგორც ფეხბურთელი კი, მაგრამ ნომერ პირველი სპორტსმენი მაინც მარადონა. რათა ბიჭო, რათა, რატო, რითი? იმიტომ რომ ფეხბურთელიც მაგარი იყო და ხელბურთელიც. მარადონა. ხელით ისე გოქონა კარში ბურთი, კაცს ვერ იგებს, რა ვიცი. მაყურებელსა თავი არ მოვაბეზროთ, მიჩემნი აი თემა ამოვწურო. მსოფლიო ჩემპიონატიდან ცოტას გადაუფხვიმ ხალხო. მსოფლიო ჩემპიონატის პარალელურად საქართველოში მიმდინარეობს ეროვნული ჩემპიონატი ფეხბურთში. ეს ისე მაინცა, რო იცი. გორის დილას სტადიონზე ღამის პროჟექტორები დააყენეს. რას იძახ? და ამის აღსანიშნავად იქვე შეიქმნა ახალი გუნდი გორის საღამო. მაგრა აჭყეტავს, არა? კი. კახელი მევენახეებით გადაწყვეტილებით ეს ახალი ინფორმაცია. კახეთის საფეხბურთო შიდა საჩემპიონატო გადაიდო, ჩემპიონატი რა გადაიდო. შემოდგომისთვის. ბარემ ეხა ცხვარსაც გადმორეკავენ ბარშიო და ეს ახალი მოსავალიც მოგვისწრებსო. 20 წენები რო გადავამსოთო და ჩემპიონატსაც ინტერესი მიეცემა ეხლა იქ იქნება ხალხი შაკრეფილი რაღაცა იქნება. მართალია, სწორი გადაწყვეტილებაა, მე თუ გკითხავ წამია. ახლა კი რეგიონალური სხვა სპორტის სიახლეები. მიდი გლიჯი. ჩვენ სოფელში ჩატარდა პირველობა კიოკუშინ კაი კარატეში. ხო, კი, კარგი, ჩატარდება. ხო, ჩატარდა კარატეში, რომელიც სულ დედის და სხვა შინაურების გინებით დამთავრდა. იზოიას ბიჭი ამტკიცებს. არა სპრავედლივი მავაშიგერი მავხვთა ცხვირპირში. ხო, მოგება წაგებაზე გამახსენდა ხალხო რა. ამ დილითა ჩვენ სოფელშიც დაფიქსირდა მოგება, იო. აგე გეტყვით ეხლა, ლონდრე მიშას ძროხამა ხბომა. კარგია. საკისრებელი გაქვს, მანამდე კიდე და კიდე ახალი სიახლე. გუშინა, აგე ბრაზილიის შოტლანდიის თამაშამდე იქ რა თათარი ახლა ჩატარდა სოფლის პირველობა მკლავჭიდში. ხო. ხო და გაიმარჯვა იმანა. ზემოუბნელი უხელო გოგიაროა. როგორ არა აქვს ხელი და რაც გადაუწევდნენ და გაიმარჯვა რა. ხელ ხო არ გადაუწევდნენ, ხელში იყო მკლავჭიდი იყო და იმაი კიდე არა აქვს. დარჩა გამარჯვებული, მაიგო ერთი ბოთლი მაიონეზი. სოფელ ზემო გოგიეთში გაიმართა შიდა ჩემპიონატი სიმაღლიდან წყალში ხტომაში. რაც იცახი? 10 მეტრიანი სიმაღლიდან წყალში მხტომელ მურთაზა გვაწაძეს ექვს მაგი მალაყი, ანუ სალტო, არ ჩაუთვალეს. რათა? რადგან მხარი ექცა და მდინარის ნაცვლად კუკურა სეფართელაძის პამიდორებში ჩახტა. ხო, აბა ყოლავდა. არის არალიც. რასა? პამიდორის ოთხი ნერგი მოსეგვილი და განადგურებულია. ერთ სარს ვერ პოულობენ. სად წეიღო მურთაზამ კაცის ჯიბა არ იცი. მე ვიცი, აქ ვერ ვიცი. ხო და კარგი. სანახავათა ძნელია რო. ხო, ძნელი იქნებოდა. ხო არა ყმოდა იქიდან. ხო არ ყმოდა. მოკლედ ეხლა ჩვენსკენაც არის სიახლე. კიდე ერთი. ქვემოუბნელი მოჭადრაკე გარი დაწკეპელაშვილი ერთდროულად სეანსის დროსა 10 ქალს ახვდა. რომლებსაც შესვენების დროსა ჭადრაკიც ეთამაშა რა. სოფელ დილღომში ამინდის გაუარესების და სეტყვის გამო წინასწარ დაანონსებული მარათონი 20 კილომეტრიან მანძილზე სირბილში გადაკეტდა სწრაფ გაქცევაში სახლებში შესწრება. იყო მაგარი ჩემპიონატი იყო. კი. ახლა გეტყვით, აგე ჩვენს გიორგასთან ოთხი მორმენალი შავარდნილა. არიქა გაგვიტეხა თავი ზეტყამო შაგვიფარეო და ოთხი დღეა სხვამე დამაძღრები არიან თურმე. დღესაც ძალად გამოიყვანეს სახლიდან. სტუმრები მიყავს ხო ვერ მივატოვებ ეხლა ხო იცი ეხლა ამის ამბავი. მერე ეგ მუჭუჭმა მოჰკიდა ხელი აგე ხო იცი ხელმომჭინე კაცია გამაიყვანა. არა, გიორგამ კაცო მას იცის, მაგრამ სტუმარის პატივისცემა. დაპატიჟება უჭირს თუ არა, თუ მიყვედი. მერე დამთავრებული ამბავია, გადაგყობაზე. ო და აქედან მივდივართ გიორგასთანა, თანა სულ ძალითა კაცო. აი ახლა გერმანია ეკვადორისა თამაშსა შენთან უნდა უყურებ. ეგრეა რა. მე ისა ერთი წუთით ახლა მატყობინებენ. რასა იო? სარი ხო არ იპოვე? არა, არა, სტუდიაში შემოჭრილა ეკვადორის გულშემატკივარი და განცხადების გაკეთება უნდაო. მოდი შამო. ჩამოიჭერი. დორი, დორი, ეკვადორი, დორი, დორი, ეკვადორი. ნეტა ერთი დაყენდი აი ეგ და ჯექი ერთი რა გაყვე. დორი, დორი, ეკვადორი. შესახილი კაი მოუმი. ო, მაგარია, მაგრამ როგორ არა? არც კი მეგონა რომ ჩემო კოლო. ხო. არც კი მეგონა რომ ეკვატორსა გულშემატკივარი წაიყავდა რა. არ მეგონა და რა ვქნა? აბა რა, აბა თქვი. რა ვიცი, მაგ ყველა გერმანიისკენ არის და ბრაზილიისკენ და შემეცოდნენ ესენი და გულშემატ ეს ჩამეტია მარტო ამათ ნორმა. არა ვიცი, პაპაჩემს უნახავს იმ გვარში რომ გონსალო პლატა იჯდაო ტკემლის ხეზე ჩვენ ტკემალსა ჭამდაო. ასე მითხრაო დადე ჩემზე დღესა სამ გოლ გავიტანე. სხვათა შორის ხარისხიც ეკვადორული აქვს ეხლა შაადარე, გაუსვი, გაუსვი. მოვისმინე ერთი წუთი. რიგე რაც გათქვი, მაგრამ ვის სიკვდილი ეს გონსალო პლატა? მოდი, კაი მაზიანი დავდოთ, რომ ეგრე ვერ იქნება. მოდი გეუბნები ძმაო, დღესაც ამ გოლს გაიტანს გონსალო პლატა. ვინ არის ბიჭო, მესი რას იზამს? მესიც გაიტანს ორ გოლსა ძმაო. მეიცა, მესის რა უნდა ეკვადორში შევიღე? ბიჭო, ეგ ხო მაგარი არის, გაიგე და ყველგან არის და. თუ გაგინდა ეს შობენ ძაღლი, მე ეგრე გეხუმრე ბიჭო. რავი, მაგარი რო არის, მაგიტო ვთქვი ეგეცა ხო? ხო, მოკლედ ეგრე არ იქნება. არ არის ეგრე, არა არ იქნება ძმაო, მას გამორიცხულია. მოკლედ მაგარი ნუ არის მესი ხომ მეთანხმები? ახლა მაგარია. მესი რომ მაგარია, ეხლა მე დილიდან მაგა ვწერ და ვიძახი რომ მესი მესია. ხო და ბიჭებო მაგარი სიმღერა დავწერე მესიზე და ზოგადად ამ მსოფლიო ჩემპიონატზე რა. იმღერებ თქვენა. მე ესმენა და ხმა არ მივარგა თორე დანარჩენი ძმაო ხო იცი. ეხლა რა გითხრას, ყველა შენ დაწერილ სიმღერებს ამგოცანო. ხო. ჩვენ ავმღერი ვართ და ეხლა დღე როგორ გეტყვით თუ არს ეხლა არ გეტყვი მაშინ რა გერა ძმაო ფონოგრამას და პეტლიჩკა ბუხო გაუშვებს ტექსტსა თამარა და მე წავედი საერთოდ ის არის რა ქვია ფანები იქ ვიკიდრებებით რა ქვია ტრიკიანის ეზოში ვიკრიბებით ფანები დღეს. ეკვადორის ფანები ხო ვიკრიბებით ტრიკიანის ეზოში ხო. მიდი მაშინ. კაი ბატონო. მიდი. მოკლედ ახლა შშ იქნება, შშ იქნება და მერე ვიმღერებთ არა პრობლემა. მიდი, მიდი.